ხმაური იყო ქუთაისში ავტოქარხნის ტერიტორიაზეც. Მოსახლეობასთან შესახვედრად მისულ გუბაზ, სანიკიძეს ბავშვები დახვდნენ, რომლებიც პრეზიდენტის სახელს სკანდირებდნენ. ქართული ოცნების აქტივისტი ამბობს, რომ კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატს პატარები განგებ დაახვედრეს, რაც ქალაქის სამაშველო სამსახურის ხელმძღვანელმა პროვოკაციისთვის გამოიყენა. ინციდენტის ამსახველი ვიდეო-მასალა საინფორმაციო სააგენტო ინფო 9-მ გაავრცელა. მოვედი შეხვედრა გუბაზ დღეს დაგეგმი. ჩვენ მანქანებმა რო ჩაიარენ ბავშვები 30 ბავშვი იყო დაიყო წყვილი. ყვირილი მიშა. არაფერი ისეთი ერთადერთ იყო ნათქვამი რომ ბავშვობა ნელაო. იმის გულის რომ ბავშვები რო დაიწყეს მიშას ყვირილი დაიწყეს სირბილი ხედა. მანქანა ან რო დატაკებოდა ან რამე ამ დროს გამოვარდა ვიღაცას არანორმალი თქვენ რას ქვიაო ჩვენ ბავშვებს ეგრე კადრებდო ეუნებიდო გადიგვერძეო და რაღაცა ჩვენ ჩვენობაში ვიმყოფებითო და დაიწყეს პირადი შეურაცხყოფები გინება გინებას